ჯანდაცვის სამინისტრო ცალკეულ ფარმაცევტულ კომპანიებს არაკეთილსინდისიერ ქმედებაში და ფასების ხელოვნურად ზრდაში ადანაშაულებს. სამინისტროს განცხადებით რეფერენტული ფასების ამოქმედების შემდეგ ადგილი ჰქონდა თურქეთიდან იმპორტირებულ წამლებზე ფასების ხელოვნურ მატებას. ჯანდაცვის სამინისტროს ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციამ უპასუხა ასოციაციას მიაჩნია, რომ მსგავსი განცხადების გავრცელება რეფერენტული ფასის რეგულირების ამოქმედებიდან რამდენიმე დღეში არის ყოველ დაუშვებელი, მით უმეტეს როდესაც მიმდინარეობს ბაზრის ადაპტაცია ცვლილებებზე და კანონით განსაზღვრული ზღვარი არ დარღვეულა. რაც შეეხება თურქული მედიკამენტების იმპორტს, აქ ასოციაცია ამბობს, რომ მიმდინარე მდგომარეობით თურქეთის მთავრობამ შეზღუდა ექსპორტზე გასატანი მედიკამენტების ჩამონათვალი და რაოდენობები და ამასთან მედიკამენტების ფასები გასული წლის დეკემბრისთვიდან საშუალოდ გაიზარდა თითქმის 37% და თვეზე მეტია გაძვირებული ფასები შემოდის საქართველოში. ეს ყველაფერი კი თავის მხრივ გავლენას ახდენს უკვე საქართველოს ბაზარზეც. ფარმაცევტული ბაზრის სრული კონტროლის ფარგლებში, რაც ჯანდაცვის სამინისტროს გაცხადებული პოლიტიკა, მედიკამენტების ხარისხსაც სამინისტრო პირადად გააკონტროლებს. მარტის ბოლოდან ქვეყანაში წამლის ხარისხის პირველი ლაბორატორია გაიხსნება, სადაც მაღალტექნოლოგიური აღჭურვილობის საშუალებით მედიკამენტების ხარისხის შესწავლა და მათი კონტროლი განხორციელდება. როგორც ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნია ამბობს, წამლის ხარისხის პირველი ლაბორატორია თბილისში ასათიანის ქუჩაზე მდებარე დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ყოფილ შენობაში განთავსდება. ილონა კოკიაშვილი, ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი, მიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ილონა და დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით ელენე, მივესალმები თქვენს მაყურებელს. კი ბატონო, მთავარი არის, რომ თქვენ ამავე განცხადებაში განაცხადეთ ისიც, რომ ითანამშრომლებთ, თუ კი ეს საჭირო გახდება, სრულად თავისუფლად კონკურენციის სააგენტოსთან. რაში არ გენდობათ ილონას სახელმწიფო? მოდით ელენე, ახლა ესე მოვუდგებით, რომ რაში არ გვენდობა და ერთმანეთს არ ვენდობით. ანუ არის ასეთი სურათი: თუ მან აქვს საკმარისი დრო იმისათვის, რომ ახურწერო ზოგადი სურათი, კარგი იქნება, გვაქვს რომის საშუალება ამ დროის ნაწილში. მოკლედ მოგცემთ ამის საშუალებას, რომ აღწეროთ, თუმცა თუ ეს ბაზარს ეხება, მე მგონი ძალიან კარგად იყო აღწერილი თვითონ იმ განცხადებაშიც ყველა დეტალი. ყველა სიტყვაზე პასუხს ვაგებთ, რაც ამ წერილში იყო, ჩვენ განცხადებაში იყო მითითებული. გვაქვს ორი მოცემულობა ბაზარზე: გვაქვს მედიკამენტები, რომელიც რეგულირდება რეფერენტული ფასით, როგორც აბიტუმ ასევე საცალო ნაწილში, არის მედიკამენტები, რომელზეც მოქმედებს თავისუფალი ფასწარმოქმნა და თუ ჩვენ რაღაც გეგმიურ ეკონომიკაზე გადავდივართ, ეს მაშინ გვითხრა და აღვიხსნას ვინმე, და არის მესამე: თურქეთიდან იმპორტირებული, ამ ყველაფერს მიქს დაერთო თურქეთიდან იმპორტირებული მედიკამენტები, რომელიც ნაწილი შედის რეფერენტულში, ნაწილი არ შედის, ხო? ეგეთი მოცემულობა. რეფერენტულთან მიმართებაში გასაგებია, რომ ნაწილი 15 თებერვლიდან ამოქმედა, ნაწილი გასაჩივებულია და ნაწილი მედიკამენტების 18 მარტიდან შედის ძალაში, მათზე რეფერენტული ფასები. და რაც მთავარია, ამ რეფერენტულ მედიკამენტებს ჭირდება ბაზარზე ადაპტაცია, ანუ იქ არის ზედა ზღვარი და ბაზარზე თუ არ მოხდა მედიკამენტების ადაპტაცია და კონკურენციის გარემოში ამაზე ფასების დარეგულირება, გვექნება ერთი გაშიშებული ფასი, ხო ესე, ხო მეთახმები? ანუ კონკურენციამ ეს პროცესი უნდა დაალაგოს და ბაზარმა ადაპტირება მოახდინოს და პლუს თავისთავად ის დანარჩენი მედიკამენტები, რაც თავისუფალ ფასწარმოქმნაში არიან. რა ხდება ახლა თურქეთთან მიმართებაში? თურქეთის ბაზრის გახსნამ, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სარგებელი მოუტანა ჩვენ მოსახლეობას და მივესალმებით. მინდა გითხრათ, რომ თავად დარგმა მათ ამ ბაზრის გახსნის თაობაზე განკარგულება ტელევიზიით გაიგო და ტროლოს ისეთ მოკლე პერიოდში მოახდინა მედიკამენტების ბაზარზე შემოტანა, რომ უბრალოდ წარმოუდგენელია და ეს იყო ისეთი ვადები. ზოგადად მედიკამენტის ბაზარზე მოხვედრა არის ძალიან რთული პროცესი და მით უმეტეს, როდესაც ეს ხდება ახალი ბაზრიდან. აი, უპროცენტოდ მოკლე პერიოდში აღსანიშნავია, რომ ამ კომპანიებმა, ფარმაცევტულმა კომპანიებმა შეძლეს მაქსიმალურად ფართო ასორტიმენტის შემოტანა ქვეყანაში და მთელი საქართველოს მასშტაბით მისი დაფარვა ამ მედიკამენტები. რა მოხდა ახლა თურქეთში? რა ხდებოდა გასულ წელს? მინდა აღნიშნო, იმედა მასთან ბმაში არის მიმდინარე წელი.
გასულ წელს კოვიდის აი ამ მთელ პერიოდში ძალიან მინიმალური ცვლილებები განიცადა მედიკამენტების ფასმა იმ თურქეთში, იმიტომ რომ იცით რომ რეგულირებადია მათ ფასები მედიკამენტებზე და შესაბამისად აი ეს ყველაფერი თან ეკონომიკის ძალიან დიდი გამოწვევები დაემთხვა თურქეთის ამ მთელ პროცესებს, ეს იყო დევალვაცია, ინფლაცია, ნუ არ ვიცი, მიქსი იყო მთელი პრობლემების ეკონომიკაში თურქეთში და ბოლოს მოხდა ისე რომ გადაიხედა სერიოზულად ფასები და გასული წლის დეკემბერში დაახლოებით 37%-ით გაიზარდა მათზე რეგულირებად მედიკამენტებზე ყველაზე ფასი დაახლოებით რა 27-26%-ით ოფიციალურად. შესაბამისად ყველა კომპანიამ გასული წლის დეკემბერში მიიღო წერილი რომ იზრდებოდა მათთვის ფასები იმ პრაისებზე, რაც მოთხოვნილი იყო ჩვენი კომპანიების მხრიდან და შესაბამისად იზღუდებოდა რაოდენობებიც და ასორტიმენტიც. მიმდინარე წლის უკვე თვეზე, დაახლოებით თვეზე მეტია გაძვირებული მედიკამენტები შემოდის ქვეყანაში თურქეთის ბაზრიდან. კი ბატონო, რა შემდგომ აქაურ ბაზარზეც ბუნებრივია რომ ახდენს გავლენას. ილონა, თქვენ კი ბატონო, რა თქმა უნდა, ილონა, თქვენ ახსენეთ რომ აი არ ვიციო გეგმიური ეკონომიკა თუ არისო, მაშინ გვითხრანო. კი ბატონო, თუმცა აი ჯანდაცვის პოლიტიკის ნაწილში აბსოლუტურად განცხადებული პოლიტიკა არის, ჩვენ ეს განცხადება პირდაპირ ჯანდაცვის მინისტრისგან მოვისმინეთ რომ ბაზრის ფარმაცევტული ბაზრის სრული კონტროლი არის მიზანი, ესე ვთქვათ, აი მთელი ამ რეგულირების ნაკადის ამის ნაწილი არის, მათ შორის ვთქვათ, ხარისხის ლაბორატორიის შექმნაც ამის ნაწილი არის. აი რა დოზით შეიძლება იყოს თქვენთვის მისაღები აი ეს რეგულირება, იმიტომ რომ ხშირად თქვენ ამბობთ აი ზუსტად ამ სიტყვას, რაც თქვით, მივესალმებით რეგულირებას, მაგრამ აი რა ფარგლებში აღარ იქნება მისაღები, ესე ვთქვათ, ეს რეგულირება, დოზა. ერთ-ერთი ყველაზე რეგულირებადი სფერო საქართველოში ბიზნესის გახლავთ მედიკამენტების ნაწილი და ჩვენ მივესალმებით რეგულირებას ხარისხის კუთხით განსაკუთრებით, იმიტომ რომ ჩვენი პირველი მოთხოვნა ის არის, რომ ხარისხი მაქსიმალურად იყოს გაკონტროლებული ქვეყანაში შემოსული მედიკამენტების და თავისთავად არც ერთი თავმოყვარე და რეპუტაციის მქონე კომპანია არ შემოიტანს ბაზარზე ისეთი ხარისხის მედიკამენტი, რომელიც შეიძლება ეჭვის ქვეშ მოექცეს. მაგრამ რეგულირება არ ნიშნავს ბიზნესის წარმოების შეზღუდვას. თუ მიღებულია რეფერენტული ფასი, მიღებულია და გასაგებია, რომ ამ რეფერენტულ ფასში გარკვეული მედიკამენტების რეგულაცია მოხდება და მეცმეთ ისეთი მაღალი ჯარიმებია ამ რეგულაციის დარღვევისთვის, რომ არც ერთ კომპანიას თავში არ მოუვა, რომ ეს რეგულაცია დაარღვევს. მაგრამ მედიკამენტებზე, რომელზედაც მოქმედებს, თავისუფალი ბაზარმოქმედება, მისი ანუ რაღაც განცხადებებით, რომელიც არ შეესაბამება ახლა იმ სიმართლეს, რაც არ ვიცი რა კუთხით იყო ეს გაკეთებული, როდესაც თავისუფალი ფასწარმოქმნა არის ამ მედიკამენტზე და არ არის თავად კონკურენციის სააგენტოს დასკვნას თუ ამოიღებს, რომელიც წლები მიმდინარეობდა მონიტორინგი, იქ ნახავენ, რომ ძირითად კომპანიებს, რომელიც ამ ბაზარზე ოპერირებენ, არ აქვთ მაღალი მარჟები და მაქსიმალურად არის 40-45% მარჟა და არა მოგება. მე არა მაქვს საუბარი იმ მარკეტინგულ კომპანიებზე, რომელთა წილი ამ ბაზარზე არის უმნიშვნელო და შესაძლებელია ქონდეთ მაღალი მარჟები, 500-600%. არის ეგეთი მარკეტინგული კომპანიები ბაზარზე, მაგრამ მათი ოპერირებაც უკვე კითხვის ქვეშ ჩდება, შესაბამისად აი ამ რეფერენტული ფასწარმოქმნა გამომდინარე, ხო? შესაძლებელია შეიზღუდოს ბევრის ოპერირება. ამაზე არა მაქვს საუბარი, მე მაქვს ძირითად კომპანიებზე, რომელიც ბაზარზე ოპერირებენ და თავად კონკურენციის სააგენტომ დადო ეს დასკვნა, რომელიც რამოდენიმე წლის განმავლობაში მიმდინარეობდა მონიტორინგი ამ საკითხის და ჩვენ ასოციაცია იმ დროს, როდესაც არც ჰქონდა კომპანიებს ვალდებულება ინფორმაციის მიწოდებაზე, ყველა კომპანიამ წარადგინა მოთხოვნილი ინფორმაცია და ჩვენი ინტერესიც იყო, რომ გარკვეულიყო სიმართლე ამ ბაზარზე. მივესალმებით პირველ რიგში ხარისხის კონტროლს ქვეყანაში და ეს ძალიან კარგი იქნება. თავად ხარისხის კონტროლმა უნდა გაფილტროს ის, ვთქვათ, საეჭო მედიკამენტები, რომელიც ხდება ესეთი მსგავსი, არ ვიცი, ჩვენი ასოციაციის წევრები მეეჭვება, რომ ესეთი მედიკამენტებით ამარაგებდნენ ბაზარს, მაგრამ ხარისხის კუთხით მივესალმებით. ასევე მივესალმებოდით ამ რეგულაციაზეც, მაგრამ ჩვენ მიერ რეფერენტულთან დაკავშირებით მივესალმებით დღესაც. ჩვენი რეკომენდაციები სამწუხაროდ ბევრი არ არის გათვალისწინებული, რაც ჩვენ მივაწოდეთ ჩვენი კუთხით.
სამინისტროს. ჩვენ არ გვინდოდა უბრალოდ აი ამ არასწორად შეიძლება რაღაც შეცდომიდან არასწორად დადებული ფასებით ევროპული მედიკამენტების გარკვეული წილი უბრალოდ ფიზიკურად გაქრალიყო ჩვენი ბაზრიდან. ჩვენი სურვილი იყო, რომ მაქსიმალურად მეტი მედიკამენტი დარჩენილიყო ბაზარზე, მით უმეტეს მაღალი ევროპული კომპანიების და ამერიკული და ასე ევროპული სხვა ბაზრებიდან რა დარჩენილიყო ეს მედიკამენტი. ილონა, ცოტა დრო გვაქვს, აი შეჯამებისკენ რომ წავიყვანოთ, აი რა შთაბეჭდილება უნდა დარჩეს ჩვენს მაყურებელს და თქვენ როგორ გაანალიზეთ, აი რას ემსახურება ამ ტიპის კომუნიკაცია სამინისტროს მხრიდან ბიზნესთან? იცით რა არის, ცოტა მართალი კითხოთ, ჩვენს კითხვები გაგვიჩნდა, რას ემსახურება, ჩვენს გვიჩნდება ეს კითხვები, რას ემსახურება. ჩვენს დიდი ვარაუდით ალბათ მიმართავთ კონკურენციის აგენტოსაც, რომ ხო არის ზღუდება რომელიმე კომპანიის, მე არ ვიცი ახლა სახელდობ ვერავის ვერ დავადეთ, ხო არის ზღუდება რომელიმე კომპანიის ვთქვათ სამეწარმეო საქმიანობა, ზოგადად კონკურენტული გარემო ხო არის ზღუდება რაღაც ნაწილში და ხო არ ემსახურება, არ ვიცი, ჩვენც არ ვიცით რას ემსახურება, მაგრამ ვიცით ერთი, რომ არც ერთი კომპანია არ აპირებს რაღაც ეთიკური ნორმების დარღვევას ბაზარზე, აღასრულებს იმ რეგულაციას, რომელიც კანონით არის განსაზღვრული, რომლის ბადებიც გაწერილია და შესაბამისად ეს ჰარმონიზაცია ამ ყველაფერს ხდება ბაზარზე და ადაპტაცია, რაც მთავარია ბაზარმა უნდა მოახდინოს ამ ცვლილებების ადაპტაცია, რომ ეს ფასები დარეგულირდეს, ანუ მიწოდება მოთხოვნი და გამომდინარე ბაზარი არეგულირებს ყველანაირ ფასს. აბსოლუტურად გეთანხმებით. დიდი მადლობა ილონა, მადლობა ილონა კოკიაშვილი, ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩვენთან ერთად.